დათო, გისმის ჩემი ხმა. ღვთისმიერმა ბიჭმა შემთხვევით დაინახა, რომ მეტრო ვარკეთილის მიმდებარედ ხელჩართული ჩხუბი იყო. დავითის კეთილმა გულმა გასაჭირში არ მიატოვა მისთვის სრულიად უცხო ადამიანი, რომელსაც უმოწყალოდ სემთდნენ. გაშვერება გადაწყვიტა და სწორედ ამ დროს ლაჩარმა არაკაცებმა გატეხილი ბოთლის მინით მიზანმიმართულად საძილი არტერია დაუზიანეს. ეს არაკმარეს და თავში იქამდე ურტყეს, სანამ დიდი რაოდენობით სისხლი არ ჩაექცა. ღმერთო, სად იზრდებოდნენ? ნუ თუ დედის რძის ნაცვლად გველის რძეს სვამდნენ. 1 მაისს დავითს 25 წელი შეუსრულდა. საბრალო დედამ უკანასკნელი ძალები მოიკრიბა და მომაკვდავშვილს ტორტი გამოუცხო. ნუ თუ ეს ჩემი შვილის უკანასკნელი დაბადების დღეა, ნუ თუ მომდევნო დაბადების დღეს მის საფლავზე შევხვდები. სწორედ ამ ფიქრებში იყო საბრალო ქალი, მაგრამ ცდილობდა ცრემლები ღიმილით გადაეფარა, რადგან როდესაც დავითი დედას თვალცრემლიანს ხედავს, შეტევა ეწყება. დავითი რომ ზოგიერთი ადამიანი ვით უგულო ყოფილიყო, გვერდს აუვლიდა უცხო ადამიანის სემას და რა პასუხს გავცემთ დავითის შვილებს, როცა გაიზრდებიან? შენი მამიკო იმიტომ აღარ არის ცოცხალი, რომ კეთილი და ვაჟკაცური საქმის გაკეთებას შეეწირა. ნუ თუ ამას ვეტყვით ბავშვებს და მერე რა იქნება? ბავშვები ხომ იფიქრებენ, რომ სიკეთე და ვაჟკაცობა დამღუპელია. ხო და არა, ეს სიმართლე არ არის. ამიტომ მთელი საქართველო უნდა გავერთიანდეთ ჩვენი ვაჟკაცი ბიჭის გადასარჩენად. თურქეთში რეაბილიტაციის გარეშე მისმა კეთილმა გულმა შესაძლოა სამუდამოდ შეწყვიტოს თქვა. დავითის სიცოცხლე დღეს $50,000 ღირს. ძალიან გთხოვ დაგიხმარეთ ჩემ ბიჭს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.